აი ახლა ეკონომიკა სომხეთში ჩვენზე ძალიან ესეთი და სომხეთთან რა შევარო აგერ პიუნიკე მაშინ ლამი შევიდა ეგრე აგე ხავისლა და ის კაი დინამოცხა შევიდა 4-ში შევიდა რასიზმს სომხეთის გუნდი იქ ხო ხო და არა ეგეც მაინც ხათი მაგასაც სომხებს აქვს აი აზერბაიჯანი ავიღოთ ხო სომხებს აქვს თავისებურად ღარიბი ქვეყანა მარა თავისებურება ბევრი მილიარდერი ყავთ რომლებსაც უფრო უყვართ ფეობურთი ვიდრე ქართველ მილიარდერებს. ვიდრე ორ ქართველ მილიარდერს მეტი არ გყავს მე მგონი, ხო? არ ვიცი. ეს რატო ხდება ხა? არა, ერთი რომ ყავდა შევიდა გუნდი ესე იმაში UEFA-ს გუბში. ხო, ისე. მე როგორც ვიცი კლუბებში ბადრესოსი. ხო, ბადრესოსი შევიდა. აჰა, ესე იგი მილიონები. ახლა 2-3 ეგეთი კლუბი რო გაჩითულიყო ჩვენთან მაშინ. უკვე რა კონკურენცია, ხო? ნუ ეხლა თუნდაც არის. ანუ მილიონერები ვჭირდება. მე აბა რა. მე მაქვს ერთი ცოტა რომანტიული გეგმა, მაგრამ რო დაუფიქსდე კაცმა შეიძლება მოხდეს. ვიღაც არაბი მოდის და ყიდულობს გუნდს, რა. ეხა PPR-ო ყიდეს, მოვიდეს ეს სიტის პატრონი. ხო, მოვიდა ვიღაც არაბი რა, რომელსაც ეს პატრონი სიზმარში და ეს სიზმრა რო რაღაც ვიღაცა მოხდა რა, თეთრებს ჩაცმულა კაცმა რა. რაღაც გუნდი იყიდე, კაი რაღაცები მოხდება. და მე იმ არაბებს, დიდარ არაბებს ხო იცი, 9 ძმა და რაღაც და 5 და შილეღა, სხვა ყიდულობ ჯიბრზე, სხვა. და ესე ნენელა მოიჭარდება ეს. კი, არა, ცოდი. ჯო არა, იცი რა არის, ეკონომიკა. თავარი ერთი დაგვატრევინა. ეკონომიკა, აა ბიზნესებს რატო არის თავარი? ეკონომიკის განვითარებას რო ვიძახით, ეს კი არის ისევ სახელმწიფო უნდა ჩადოს იმ ფეხბურთში ფული. უბრალოდ ეკონომიკა რო იქნება ძლიერი, ბიზნესი იქნება, კერძო ბიზნესი იქნება ძლიერი და იმ ბიზნესს აიგივე იმ მაგალითებიდან გამომდინარე, რომ ფეხბურთი როგორც ბიზნეს ეგრე შეხედავენ, მაგ დროს გახდებათ ორი სახელმწიფო არ არის, სახელმწიფო უნდა მიხედოს ინფრასტრუქტურა გაუკეთოს რაღაც ბავშვებს, მოედნები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ორი აკადემია ხო არის? ბურიაში და მეტი უნდა გაკეთდეს და ეგ არის რა, თორე სახელმწიფო ეროვნული საფარი იმენს. ხო, ეგ არის ცუდი, ხო. იმიტომ რომ მოვლის მოვლა ჟიჟდება. ხო, ბუნებრივი ჟიჟდება. არა, ჟიჟდება, იმიტომ რომ მორწყვაშდება, ჟიჟდება, მეტი კი არაფერი და გაანთავისუფლა. ეხა აკადემიას ეძახიან თორე სირცხვილი ეხა ბარსელონას აკადემიაც აკადემია. თურქეთში რატო დადეს რა ეს გუნდები რა ყველა იქ რა მოედნები არის, ნუ ბარხატევითა, ხო? ყველა მოედანი და ეხა იყო ტორპედო იმაში, ერზრუმში. რომელიც არის ზამთრის კურორტი. რა კლიმატია წარმოიდგინე. ზამთარში არის 8 მეტრი თოვლი. და იქ თუ ეგულიან. ერზრუმი არის იმათი როგორ ბაკურიანი რა. ოკეი. იქ თუ მოედნებს უულიან. ო, აკატო. და თქვა თან აღნიშნა რომ ძალიან კარგი მინდვრები იყო. ჩვენთან ამ კლიმატში. რა ეზრუმი კაცო ფინეთში არის აგერ და ფინეთის შუა ადგილებში. ბალახები არის, ჩეულებრივი გაზონი ისეთები არის. აი შეკშურდება. შედეთში ტროტუარებზე არის გათხობა ჩატანებული, ოდადიხარე. ხელოვნური საფარია ყველა აკადემიაში და მეორე ლიგაში და იმეებში ყველგან ხარ თითქმის ყველგან არის ეს. მარტო უმაღლესია ეს ეროვნულ ლიგაში. თუმცა ეგეც არ იყო რამდენიმე წელი. ხო, ეგეც არ იყო, ეგეც ხო, უმაღლესშიც რაცა დაუბახე. ერთი პერიოდი მახსოვს ისე დაემთხვა, რომ ორი გუნდი იყო მარტო ვინც თავის სტადიონზე თამაშობდა. დანარჩენები ზოგი წეთაში თამაშობდა. კიდე გამოვიცნო, ერთ გამოვიცნო. დიდაბო. ო, ბათუმს საერთოდ არ ქონდა სტადიონი. ბათუმს რამდენი ხანი არ ქონდა რა. ვიღაცა ფოთი სამტრედიაში თამაშობდა, ლან ხუთი. ჯო, აი ეხა ეხაც არის, ახლა სხვა არის საბურთალო, მე საბურთალო რო გაკეთდა, ეგ მიხაროდა რომ უბანს გუნდი ყავს და დავდიოდი ყველა თამაშზე, ვაცხადებდი კიდე ციმეებს თავიდან. ეს დავდიოდი. ხო, იმ აკვია სამედიცინოზე აგერ ვაჟაზე ხო და. და დაიხვეწნენ. ხო, და წავიდე ხა გორში თამაშა. და დაიხვეწნენ. ო, ხო და ეგ არის, ეგ.